ზონალურ საავტომობილო პარკირების სისტემა ამოქმედა იმისათვის, რომ სატრანსპორტო საშუალება უფასოდ დაარეგისტრირო, დროულად უნდა მიმართოთ ადგილზე არსებულ მუნიციპალურ პავილიონებს. ინსპექტორები სატრანსპორტო საშუალებების მძღოლებს კონსულტაციას ადგილზე უწევენ. სისტემის დანერგვა მთელი თბილისის მასშტაბით ეტაპობრივად მოხდება. ერთიანი სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში თბილისში ზონალური პარკირების არეალი ფართოვდება. ამჯერად ვაკის რაიონში ზონალურ საათობრივი პარკირებისთვის 1629 ადგილი გამოიყო. აქედან 1577 ადგილი მსუბუქი ავტომობილებისთვის, 47 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის, ხოლო ელექტრომობილების დასამუხტად 5 ადგილი განისაზღვრა. ფასიანი პარკირების იმპლემენტაცია ხდება იმ ადგილებში, სადაც მაღალი არის მობილობა. ჩვენი მიზანი არის, რომ შევამციროთ ქალაქში კერძო ავტომობილებით გადაადგილება. იმისთვის, რომ პარკირებასთან დაკავშირებით საჭირო ინფორმაცია მიიღოთ და უფასო საპარკინგო ადგილის მისაღება დარეგისტრირდეთ, საინფორმაციო პავილიონში მოსვლისას თან უნდა იქონიოთ ID ბარათი და პირადობის ელექტრონული ხელმოწერა. რეგისტრაციის გავლის შემდეგ ორ სატრანსპორტო საშუალებაზე უფასო პარკირებით ის პირები ისარგებლებენ, რომლებიც ზონალურ საათობრივი პარკირების სივრციდან 100 მეტრის რადიუსში ცხოვრობენ, ან ამ ტერიტორიაზე უძრავი ქონება გააჩნიათ. პარკირება უფასო იქნება ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ელექტრომობილების მფლობელებისა და ა კატეგორიის ტაქსის მძღოლებისთვის. ერთი თვით ადრე მოხდა პავილიონების განთავსება 20 ნოემბრიდან, რა თქმა უნდა, მომართვიანობა გაიზარდა. თავი არის უძრავი ქონება რეგისტრირებული იყოს ფიზიკურ პირზე, რათა თავისი პირადობით და პინკოდებით შეძლოს რეგისტრაცია. ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემის მნიშვნელობაზე დღეს თბილისის ხდომაზეც ისაუბრეს. აღინიშნა, რომ პროექტი გაგრძელდება და მალე ზონალური პარკირება ვაჟებ შაველასა და ყაზბეგის გამზირებზეც ამოქმედდება. პრინციპი და წესები იქნება იგივე. პროცესი საბურთალოს რაიონში კონკრეტულად ამ გამზირებზე დაიწყება მას შემდეგ, რაც მუნიციპალური პავილიონები მოიხსნება ვაკის რაიონში. პარკირების ახალი მოდელის ეფექტიანობაზე საუბრობენ ავტომფლობელებიც. თვლიან, რომ აღნიშნული სისტემა ქალაქში პარკინგის მასშტაბურ პრობლემას მოაგვარებს. სახთან მე მანქანას ვერ ვაჩერებ ხოლმე. როცა მივდივარ და იმ დროს როცა სხვა ტოვებს და კვირაობით როდგას მანქანები, მომხრე ძალიან კარგი. განსაკუთრებით მათთვის არის მოსახერხებელი, ვისაც ცოტა ხნით უწევს მანქანის გაჩერება, ხშირად მიწევს განსაკუთრებით ლენსელიძეზე შეხვედრა აი ეს ადგილებში და უფასო პარკინგი მიწევს 15 წუთის განმავლობაში. ზონალური პარკირება უკვე წარმატებით მოქმედებს კოტე აფხაზის ქუჩაზე, ორბელიანის მოედანზე, პეკინის გამზირსა და მიმდებარე ტერიტორიებზე. ნებისმიერი პირისთვის 24 საათის განმავლობაში პარკირების პირველ ლი 15 წუთი უფასოა. 1 საათის ღირებულება კი 1 ლარსში ადგენს. ქართული ძიუდოისტი და ოლიმპიური ჩემპიონი დავით ხახალეიშვილი